გამარჯობათ, მოგესალმებით. მე გახლავართ ვაკო ფაჭავა, თემქის რაიონის დეპუტატობის კანდიდატი. პირველ რიგში მინდა მოგილოცოთ, დღეს არის ღვთისმშობლობის დღესასწაული, ულოცავ სრულიად საქართველოს. მე გახლავართ ახალგაზრდა პოლიტიკოსი, დაახლოებით 17 წლიდან ვარ აქტიურად პოლიტიკაში ჩართული და ვიცავ საზოგადოების ინტერესებს აქტიურად. აღსანიშნავია, რომ ჩვენი პოლიტიკური პარტიის ნომერი გახლავთ 17. მე მინდა ჩემს თემქელებს, მოსახლეობას მიმართო, მე მინდა გაუგზავნო მათ კაფიო მესიჯი, რომ მათ ყავთ დეპუტატობის კანდიდატი, რომელსაც შეუძლიათ რომ თავად მისცენ ხმა, მიიღონ გადაწყვეტილება განსხვავებით ნაციონალებისგან და ოცნების წარმომადგენლებისგან, რომლების დაუშვათ ზაზაგაბუნია, რომელიც წარმოადგენს ახლა უკვე თემქაში დეპუტატობის კანდიდატს. ეს პიროვნება დაახლოებით 4 წლის მანძილზე ემალებოდა საზოგადოებას, დღეს კი გამოდის და რაღაც სიშემბლობებს აწარმოებენ, როდესაც მოახლოვდა უკვე არჩევნების პერიოდი. ჩვენ მქონდა ამასთან დაკავშირებით აქციაც გამართეთ, დაახლოებით 8 კილომეტრზე არის პირდაპირ მნიშვნელობის ზა გადახნული, რასაც ჩვენ რა თქმა უნდა არ მივესალმებით, მაშინ როდესაც მოახლოვდა უკვე არჩევნები. ჩვენ მქონდა ამასთან დაკავშირებით აქცია, ჩვენი პარტიის წარმომადგენლები იმყოფებოდნენ ადგილზე, ნუ სამწუხაროდ როგორც ხდება ხოლმე ტელევიზიები არ მოვიდნენ, ხშირად არ გვეძლევა საშუალება იმისა, რომ გამოვთქვათ საკუთარი პოზიცია. დღეს მე ძალიან დიდ მადლობას ვუხდი საზოგადოებრივ მაუწყებელს, რომ მოგცა საშუალება ვისაუბროთ სხვადასხვა საკითხებთან დაკავშირებით, ვისაუბროთ და წარმოვადგინოთ ჩვენი პოზიცია საარჩევნოდ. მე მინდა მივმართო ზაზა გაბუნიას და მის გუნდს, რომ მე მათ ვიწვევ დებატებზე საარჩევნოდ. ეს პირველი. მეორე, მე თემქელებს პირდები, რომ ჩემი არჩევის შემთხვევაში აუცილებლად ვიმუშავებ იმ საკითხზე, რაც არის უმნიშვნელოვანესი დღეს დასაქმების პრობლემა. სამუშაო ადგილების შექმნის მიმართულებით იქნება ჩემი პირველი მიზანი, რომ ვიმუშაო აქტიურად, მოვიზიდო მეტი ინვესტიციები თემქის რაიონში და მარტო არ იყოს ასოცირებული ეს ტერიტორია როგორც თბილისის ზღვასთან, რაც ხშირად არის ხოლმე ასოცირებული, რასაც ნამდვილად ძალიან ცუდადაც მოიხსენებენ ხოლმე და ნამდვილად არსურს, რომ დღეს გაზულუქებული პოლიტიკოსები მართავდნენ ხელისუფლებას. ჩვენ გვინდა, რომ ახალგაზრდები, ახალი თაობა მოვიდეთ ხელისუფლებაში და ვემსახუროთ საზოგადოებას, რაც არის უმნიშვნელოვანესი. იქნება ძალიან კარგი, თუ მოგვეცემა საშუალება ვისაუბროთ საზოგადოებასთან მედია საშუალებების მეშვეობით, გამოვთქვათ ჩვენი პოზიციები, ჩვენი მოსაზრებები, ხშირად ვიბლოკებით, რაც არის სამწუხარო რეალობა. ჩვენ გვინდა, რომ აქტიურად მოვიდეთ ახალგაზრდები ქართულ პოლიტიკაში. მე უკვე ხვალიდან ვიწყებ მოსახლეობასთან შეხვედრებს, აუცილებლად გავაცნობ ჩვენ საარჩევნო მიზნებს, ჩვენ საარჩევნო შეხედულებებს, რაც არის პირველ რიგში უმნიშვნელოვანესი. ჩვენ გვინდა, რომ გავაკეთოთ მაქსიმუმი იმისთვის, რომ საზოგადოება იყოს დასაქმებული, არ იყოს დასაქმების პრობლემა. არჩევნების მოახლოების პერიოდში არ მიმდინარეობდეს დაუშვათ ინფრასტრუქტურული სამუშაოები და ასე შემდეგ. მანამდეც უნდა ახსოვდეს ხელისუფლების წარმომადგენლებს, რომ მოსახლეობა, საზოგადოება არის უმნიშვნელოვანესი პირველ რიგში, ვინაიდან სწორედ ისინი წარმოადგენენ ყველაზე დიდ ძალას. ჩვენ გვინდა ვიცხოვროთ დემოკრატიულ ქვეყანაში, სადაც თითოეულ ადამიანს, თითოეულ მოქალაქეს ექნება თავისუფალი უფლებები, ექნება სიტყვის გამოხატვის საშუალება და ასე შემდეგ. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. მაშინ როდესაც ქართული ოცნება მოდიოდა ხელისუფლებაში, ჩვენ ახალგაზრდები, ახალი თაობა აქტიურად ვედექით ხარში ამ ადამიანებს, მაგრამ ძალიან კარგად დავინახეთ, რომ ხელისუფლების წარმომადგენლები უბრალოდ დაკავებულნი არიან
იმით რომ დაუშვათ ააფეთქონ საყრისი მისაკუთრონ ქვეყნის და საზოგადოების ესე ვთქვათ მნიშვნელოვანი ღირებულებები რამ იმით რომ დაუშვათ განახორციელონ ბიზნესის ინვესტიცია და ასე შემდეგ ნუ მესმის რომ ბიზნესი საჭიროა მაგრამ არ შეიძლება მიედინებოდეს ეს თანხები პირდაპირ ოლიგარქების ჯიბეებში და ჩინოვნიკების ჯიბეებში მაშინ როდესაც 300,000-მდე და 700,000-მდე გაჭირვებული მოსახლეობა ცხოვრობს, თუნდაც სოციალურ დაუცველები, თუნდაც დევნილები. მე არ მინდა, რომ პროპაგანდას ვახტენდე და პირდაპირ საუბრობდე თუნდაც პრობლემებზე, რომ სოციალურ დაუცველების საკითხებზე ან დევნილების საკითხებზე, რასაც ხშირად აკეთებენ ხოლმე პოლიტიკოსები და პოლიტიკური პარტიები, მაშინ როდესაც მოახლოვდება ხოლმე არჩევნები. მიმაჩნია, რომ ეს არის არასამართლიანი მესმის რომ ძალიან ბევრი რაღაცა გაკეთდა თუნდაც დევნილთა მიმართულებით, მაგრამ პრობლემა დღემდე არსებობს. მე მინდა ასევე გამოვთქვა ერთ-ერთ ინიციატივა, რის გაკეთებასაც დაუშვათ ვაპირებ და ეს ინიციატივა არის ძალიან მაგარი თუნდაც იმ ადამიანებისთვის, რომლებიც ცხოვრობენ ძალიან ცუდ პირობებში, ხშირად არ აქვს საკვების ფულიც კი და არსებობს რაღაც 2012 წელს შექმნილი კათარზისების პროგრამა, რომელიც პირდაპირ მიმაჩნია, რომ არის არასახარბიელო, ვინაიდან იქ რაღაც ვანაში მოხარშულ ბოდიში და ვანაში მოხარშულ ბორს აჭმევენ ადამიანებს. მე მაქვს ინიციატივა, რომელსაც ეწოდება, ესე ვთქვათ, რომელიც იქნება აგებული იმაზე, რომ თითოეულ ადამიანს, თითოეულ მოქალაქეს, რომელსაც აქვს სოციალური პრობლემები, ჩვენ ამ ადამიანებს მივცემ საშუალებას იმისა, რომ მათ თვითონ შეიძინონ საკვები, თვითონ ექნებათ, ესე ვთქვათ, ბარათების პროგრამა, როდესაც თითოეულ ადამიანს დაახლოებით 4-დან 5 ლარამდე მივცემ ჩაურიცხავთ ყოველდღიურად და ამ ადამიანებს ექნებათ საშუალება, რომ მათი სურვილისამებრ შეიძინონ საკვები პროდუქტები და ასე შემდეგ. რაც იქნება ჩემი აზრით დემოკრატიული გადაწყვეტილება, რაც იქნება სამართლიანი გადაწყვეტილება და ქუჩაში ამდენი მათხოვარი და ამდენი გაჭირვებული ადამიანი არ იქნება ჩემი აზრით, თუ ეს პროგრამა განხორციელდება. ასევე მაქვს შეშმო პირებთან დაკავშირებით ძალიან მაგარი პროექტი და ინიციატივა, რომელსაც ძიძების პროგრამა ეწოდება. ჩვენ უნდა მივცეთ შეშმო პირების მშობლებს საშუალება იმისა, რომ დასაქმდნენ. საშუალება იმისა, რომ არ იყვნენ ეს ადამიანები მიჯაჭული ამ ცირეწოვან ბავშვებს. არ იყვნენ მიჯაჭული არასრულწოვან ბავშვების მოვლას და ხშირად ეს ადამიანები ჩებიან მარტო, არის უამრავი ადამიანი, რომელსაც უხდება შეშმო პირი ბავშვების მოვლა. ანუ ძიძების პროგრამა არის უმნიშვნელოვანესი, რაც მისცემ საშუალებას შობლებს, რომ მათ უკვე თავისუფლად, მას შემდეგ რაც გამოუშვება თავისუფალი დრო, მოიძიონ სამსახურები. სახელმწიფო მისცემს მათ აუცილებლად დასაქმების საშუალებას. ეს არის ჩემი აზრით ძალიან მაგარი პროექტი. ასევე ვაპირებ თემქის რაიონში, რომ განვახორციელო თემქის განვითარების ფონდი შევქნა, რომელიც მოემსახურება პირდაპირ თემქის განვითარებას. ნუ ამ ფონდზე მინდა გამომართო, ასე ვთქვათ, პრეზენტაცია, ფონდის პრეზენტაცია, მინდა მოვიწვიო სხვადასხვა ბიზნესმენები. მაქვს ძალიან მაგარი ინიციატივები, მინდა ამ ინიციატივების განხორციელება. სწორედ ამიტომ ვიყრი თემქის რაიონში კენს, მინდა საზოგადოება მხარი დამიჭიროს და მინდა რომ საზოგადოებას გავაცნო საკუთარი ინიციატივები, საკუთარი ხედვები, რომელიც არის ქვეყნის განვითარებისთვის უმნიშვნელოვანესი. ძალიან დიდი მადლობა ყურადღებისთვის.